patentul este nizimut, s-a schimbat avaria și de sluat ce am trebuit găderci. De mascunda a ieșit răgază și negani gândită, uite găderci. Îmi mistușum găderos de tipilmi. Trilogiis ori filmi uco gadatebulia, ori ves prizebi saheli da aghiareba mogs. Es istroa rotsa regizori Abuladze mesame filmistvis scenarist dziebas itsqebs. Es istoria sinamduleshi zalian konkretuli faktit daiqo. 70-ian tslebshi sametbeloshi Elvis Sistrapit vrtseldeba ambavi rom ertartma akhalgazda katsma saplavidan khalakis prokurori amutkhara. Adamiani romelmat mas tavis droze mama dauchira, deda ki tvalzin gaupadiura. Am istoria Tengiz Abuladzes kuchashi shemtkhovit chekhodrili natsnobi uqvada. Manu koitsis. Raze gadaiqos filmi. Samutzdatiani tslebi sruldeba. Abuladzeebis sakhlshi mteli tslis manzilze uamravi natsnobi da utsnobi ikriba. Regizorul scuola s-a putut ramba usugeba. Istoria bi cațrili vașli vite ca sertmanet. U coșemdek, scuobis pedisteris saerto coșmarul xazidan, Tengiz Abuladzem erti didi surati unda de xados. Odatis istoria cu zalian scab sertmanet scasim doro icerdinen. Mama cațeps mermat solubi, xaxis paris solubi, mermat cada sahlet nu mermat solubi. Am scuob. Esaris ragat seti clișear sebob de aset cuat pedisteris. Să te aldeți să axul mancanis găcereba și și zar semne, da. Mere pechis chmas sucurem de o pechis chmas tui coes. Zalian zime, gata să dăm dron. Și și să și ne le și și. Pechis chmas etres martlat mati sahlis garis tinșet gata. Zia mașin urit lisico. Mă drobar mitres rom mama gata sahlis da mitres rom mama moscovia. Da, mi-e tvie, ca rusulat, ca domnul rusulat, mă lăpa, că papa mascrie, moi papa mascrie, oh, tvoi papa aristovan, mi-e tvie, mi-e zoblis bicima, da, se te da momi cu aia smeg, iar mahsos, da, și vedi mele sa și da, tiro, de turme, da, mașin mi-e tvie, se sunt. Este istoria imatazidan, ertertia Abuladzeebis sakhlshi rom moismines. Mere qualaperi bedisteris im saerto khazis mikhavit gakrzelda. Mamis daqeris shemdeg bavshobis sakhlidan gamoghrian. Ukve khalkhis mtris shvili khuia. Vigatsis sardapshi akhali shieri tskhovreba iqeba. Norma, ești girul tău, ești tras scenarii, mas când ai setit brzane, mi-ți era terul și eu nu zic, a setit sconta, rezoluția de a terelu, scenarii zreci, material uniștojit. Hilna zere biarit zuian, filmis pe digert, ma șeful dram gada zuita. Da, boz mohta ma ti șeful dra, da, bat un mai doar de mam utra, rom, Zalen s-a interesat scenaria, rom igi dresat mi s-o jarși da iare baiam represie, vism scherpli, rom rahat s-a dat slebe tu ne ospil mi gada revolte, igi ne ospil mi gada revolte, igi ne ospil mi gada revolte, igi ne ospil mi gada revolte. Ce mă sandru martla, romeli sulieri mă zvari varme, ma gram. Coațelet, vadon. Coațelet, da. Мир строчен, стро. Пенсне Бериас ганерго, улуваши Хитлерисган. Симгерис ничи Муссолини муандерца литературы сихуарули Сталинова. Варлами асе тандатанобит гамоизерца, тунца аранайри мишнелоба ара акс 1937 წელსი ცხოვრობდა თუ გაცილებით უფრო გვიან. Уцнаури наперцклис туалебში და ძალიან ნაცნობი სიტყვებით. Coațalet, batono. Și se dă în paralel să acende atunci. Recordul ar lua mit, oda. Mirs, truaceți. Să nu vină ca! Mermice, nu-i bicio. Ach, să ne bistuizești, Maxi, acle!
ჯვარცმა აბელის სარდაფიდან ახლა რეჟისორის სამუშაო ოთახში გედია. ის სპეციალურად მონანიებისთვის შეიქმნა და იმ დღის შემდეგ აქ არის. მოდარწული ეს კირის მიერ მოტანილი გვარი არის არავინ. Ანუ ეს პირდაპირ ეშმაკი შეიძლება იყოს მხოლოდ ასეთი. თავიდან ავტომახარაძეს მხოლოდ აბელის როლი უნდა ეთამაშა. Сценарист დაკითხვის შემდეგ კი თავად თხოვა რეჟისორს, რომ მისთვის ვარლამის როლი მიეცათ. Машин Тенгизабулაძემ გადაწყვიტა, რომ ორივე არავიძეს ერთი ადამიანი შექმნიდა. Და თქვა, რომ მე ვიცი, როგორი გავლა უნდა კონდეს ვარლამ არავიძეს აი ამ სიგიჟის სცენაში. Და მანახა. კადრები მონანიებაში არ შესულა. გიგა გობახიძე სულ რამდენიმე ეპიზოდში გადაიღეს. ერთ-ერთ სცენაში სათამაშოდ ის ბათუმში უნდა ჩაფრენილიყო, თუმცა ის თვითმფრინავი ბათუმის აეროპორტში აღარ დამჯდარა. რაგაცი დაუგარიათ. რაგაცი. როგორ დაنگრეულა ისეთი ლამაზი სახლი მახსოვს. ბავშვობის სახლში მას შემდეგ არ ყოფილა. Голод бундонат ахсобс, რომ ლამაზი სახლი დიდი აივანით სადღაც კოჭრის ქუჩაზე უნდა მდგარიყო. რაღაცა ყვავილიც დგას. კარს ახლა სულ სხვა სახელები და გვარები აწერია. პატარა გოგონას რეპრესირებული მშობლების ამბავი აქ ალბათ არც არავის ახსოვს და არც გაუგია. კართან მდგარ უცნობსაც ვერავინ ცნობს. 37 წლიდან დღემდე სახლმა უამრავი პატრონი შეიცვალა. Здравствуйте. Знаете, я здесь когда-то жила. Итхисамошумши касада да та ракаци момкдара ракаци момкдара Резоесадзе ერთ-ერთი პირველი იყო, ვისაც ფილმის რეჟისორმა სცენარი დააკითხა. სცენარის პირველ ვარიანტში შურის მაძიებელი ძიმე ცხოვრებისგან გალუთებული მამაკაცი უნდა ყოფილიყო. ესაძე მონანიების რეჟისორთან შეხვედრის ამ სცენას დღეს პირველად ყובה. აბატი მეთქე რა, არ მომწონს მე სცენარი მეთქე. აი ყოხედა, აი ყოფები მაზის თავს. შემხედე მეთქე რა, მთელი ღამე. გაუმართვე ესა. მაპატი მეთქე რა, დენგის. და უნდა შებრუნდეს, მე უნდა შევბრუნდე და უცებ მოვტრელდე მეუნე. მაგრამ შეიძლება ეს გენიალური იყოს მეთქე. როგორ მითხრა? თუ მამაკაცი კი არ იქნება მთავარი როლის შემსრულებელი. არამედ მონახავს შენ ქართველ ანა მანიანს და იმაში ასრულებ როლს მეთქი. ქართველი ანა მანიანისთვის კეთევან ბარათელი ცხოვრების მთავარი როლი გახდა. თელს სოციალისტურ ბანაკში რეპრესირებული მხატვრის ქალიშვილის სახე სიტყვებით მაინც ამოვთხრი ეროვნული მოძრაობის სიმბოლო გახდა. აუცილებლად ასე იქნება, ბარათელი იქნება ერთი და დოქსოპოლები იქნებიან არმია. მაგრამ ისინი ვერასოდეს ვერ დაძლევენ ერთ ბარათელს. იმ ტრიკალის სულიზეობა და აქ არის მატერიის. Ну, რა შეიძლება, კი შეიძლება მოგკლან და სული ხო ვერ მოკვდება. სანდრო ბარათელის სცენარის მიხედვით ვარლამ არავიძის თანატოლი უნდა ყოფილიყო, თუმცა ბოლო მომენტში რეჟისორმა არჩევანი დათო გიორგობიანზე შეაჩერა. თავისი გადაწყვეტილება აბულაძემ მარტივად ახსნა. იმ ხანად მსახიობი ძალიან გავდა იესოს. გიორგობიანი ახლა დროებით მოსკოვში ცხოვრობს. ერთ-ერთმა რუსულმა არხმა ის კიდევ ერთი ცნობილი ქართველის როლზე მიიწვია. მონანიების სანდრო ბარათელი ახლა იოსებ სტალინს თამაშობს. ისე იგი გავიდა 20 წელი და ეს პრობლემა იგი ისევ ისე რჩება. თორე რა გამოდის 20 წლის წინ ჩვენ თაობას ეზიზღებოდა ხო ეს კომუნიზმი. დღეს მოვიდა ეს თაობა ზოგიერთი ხელისუფლების სათავეებშიც კი არის, მაგრამ დღემდე არ აქვს გათვითცნობიერებული, რომ შესაძლებელია თვითონ გადაიქცეს ვარლამი. დაშენებისათვის ნება დართულია. ბააგაშვილი მიხეილი. საბუთი. ფილმის პრემიერა თბილისში 1984 წელს სამარისებულ სიჩუმეში გამართა. ტაში და ოვაციები დარბაზში მხოლოდ მაშინ გაისმა, როცა ედუარდ ჩევარდნაძე ადგა და ავტორს წარმატება მიულოცა. წინ რთული და საშიში ეტაპი იწყებოდა. მონანიება მოსკოვს უნდა ენახა და ფილმის საჯარო ჩვენებაზე ნებართვა გაეცა. თელს ამ პროცესს უბრალოდ 2 წელი დასჭირდა. თბილისში უკვე აკრძალული ვიდეო კასეტები ვრცელდება. ფილმ სიმართლეს საქართველოში ჩუმად უყურებენ.
Moscovshi ki chades informatsia rom sakartveloshi antisabchota surati gadaiges. Me veugnebode chven es filmi tu gamoushvit ekranebze da ესე კი საკავშირო ეკრანებს ეს ნიშნავს რომ ჩვენ ვცვლით მსოფლიო რუკას რომ სამშობლო სამშობლო ჩემო ლამაზო პირველად მონანიება პოლიტბიუროს წევრების მეუღლეებს უჩვენეს პირველების მეორე ნახევრები ფილმს დიდი აგრესიით შეხვდნენ იანინიძე მაშინ 23 წლის იყო დღესაც ახსოვს სიტყვები რომელიც მაშინ თენგიზ აბულაძემ უთხრა რომ მას ენდობიან 23 წლის იას ეს ნდობა უნდა გაემართლებინა. ასე შედგა როლი, რომლის ნახვის შემდეგ პოლიტბიუროს ცოლებმა ეკრანზე საკუთარი თავი იცნეს. მე მახსოვს, მე და ზეიკო ჩამოდიოდით კიბეებზე დონკინოში და ქალი მომვარდა და ტიროდა ფეხებში, ასე ჩაგვივარდა მე და ზეიკოს და вот ты видишь, сынок, за что говорит, я говорит такая говорит. Ты сейчас, наверное, говорит, понял. Почему я такая странная и что со мной творилось? Я это все пережила. Ак, ахла ყველაფერი ძალიან უცხო და შორეულია. აი ივანზე, სადაც მაშინ პირველად უთხრეს, რომ мама დაიჭირეს, სულ სხვა ხალხის ნიგთები აწყვია. ამ აი ივანზე 70 მძიმე წლის შემდეგ დღეს პირველად დგას. მონანიება როცა აკრძალული იყო, მაშინ ნახე. შემთხვევით მეზობელმა მოიტანა კასეტა და დამიძახეს მეც. ჩემთვის მძიმე საყურებელი იყო. იმიტომ რომ ეს ჩემი ცხოვრება იყო. იქ უამრავი ხალხი იყო და ის ხალხი ისე უყურებდა რაღაც, როგორც გასართობს მე ესე მგონია და მე რა ვიცი ძალიან ცრემლები თვითონ ჩამომდიოდა ესე ღაპაღობით რომ ამას რომ უყურებდნენ. ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან მიმიღვანს. აი ეს არის ფუფალა. ეს ფუფალა. ტაძრისკენ მიმავალი გზა მოხუც ფუფალას უნდა მოეძებნა. როცა სოფიკო ჭიაურელისთვის გრიმის გაკეთება დაიწყეს, იდეაც თავისით მოვიდა. გრიმი გავსინჯოთ, იმიტომ რომ უნდა დაგაბერო უკვე ეს ბოლო არისო ეს მეო წარმომიდგენია ეს როგორც ფუფალა და მინდა რომ აი გრიმზე ვიმუშაოთო. მე ხარ ბატონ თენგის. რა გინდათ ახლა რომ ჩვენ გრიმზე ვიმუშაოთ, რაღაცა იქნება, რაღაცა არა ესთეტიური ამაში მეთქი, როდესაც ვერიკო არსებობს. ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან არ მიმიყვანს? ეს ვარნამის ქუჩა. ეს გზა ტაძართან არ მიგი. ცხოვრება მერე კიდევ უფრო რთულად წავიდა. დროსთან ერთად რეჟიმები და მართველები შეიცვალნენ. ისთვის ფეხის დაწყობა კი იმ სარდაფიდან, სადაც მაშინ შეასახლეს, ცოტა გაუჭირდა. ახლა ოჯახში ერთადერთი მარჩენალია და ცნობილ სამედიცინო დაწესებულებაში მუშაობს, რომელიც მალე უნდა გაყიდონ. ახლა არსებობს დაბრუნების ასველი გზა. რა ვიცი, არ ამგონია. ჯერ არ ჩანს ყოველ შემთხვევაში.